Кастингის პირველი კონკურსანტი ინგა ბალანჩივაძე უკვე კულისებშია და სულ მალე ჟიურის წინაშე წარსდგება. აა გამარჯობა. გამარჯობა. რა საქმე? ცეკვა? ცეკვა ახლა ბამბალეში ვასრულებ. რომელია ბამბალეი? აა. ხო, ცეკვა როგორი? ბამბალეი. აბა მე გვაჩენო როგორი ბამბალეი? გამარჯობა მშვენიერო ინგა, ინგა ბალანჩივაძე, ხო? კი, დიახ. და შენ დღეს იცეკვებ. კი. ნახოთ, აბა შენი შემოქმედება ძალიან მაინტერესებს. კარგი. ხო შენი გოგო. Ну, ხო. Ese amor llega sin esta manera. А, ero gori bambole io, а? Ben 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 Bambo leo Bambo mira Ay che spettacolo Hai girato la prende di dire sì Bambo leo Bambo mira Perché mi dirà con la prende di dire sì Bambo leo Bambo მე შეთვის არ დამეჭერია, იმას დაუჭირე ვანიკოს, რომ გამოვიდა რომ დაქტოვა და წავიდა. მადლობა, მადლობა. ინგა! ძალიან მაგარი გოგო ხარ, ძალიან სექსი გოგო ხარ, ძალიან მაგრა ახანავე. ყველაფერს. გაიგე? გასო, რაშვებიო, რაშვებიო. რასახანავებო? ნებისმიერ მამაკაც თავ შეაყვარე. ნებისმიერ მამაკაც დამიჯერე. მე ნიჭირს შენ რომ ნიჭიერთა კატეგორიაში გაგიყვანო, იმდენად რამდენადაც ამის მეტი კიდე რა უნდა გააკეთო მე არ ვიცი. მე ვიცი, მე ვიცი, მე ვიცი, გადაიყვანე მე ვიცი. დღეს გავბოროტდები და ესეთი ქალური შურში არ ჩამომართვა და ვიტყვი არა. მოგარწმევ. რიანქვა ამ. არაო. იმიტომ რომ ლამაზი ხარ და კარგი ხარ, მაგის გამო უბრალოდ კი ვერ გეტყვი, იმიტომ რომ ცეკვა თავისთავად იყო სამოყარულო და ჩვენია მაინც პროფესიონალები. და ნიკა, ინგა, სამწუხაროდ აზრი აღარა აქვს მე რას გეტყვი, თუმცა მე გეუბნები კი, იმიტომ რომ BBC-ს ამოვნებით ნახავდი შენ ცეკვას შემდეგ ტურში. Ну, რადამჩენია? რადამჩენია გადახვევით იყურებ ტელევიზორი. წარმატებას გიჩვენებ. ინგა შემდეგ ტურში ვერ გადავიდა, თუმცა მისი შთამბეჭდავი ფორმები ყველას დაამახსოვრდა. პირველ რიგში მითხარი, როგორი პარტნიორია ჩემი ვანიკო თახლიშვილი? ხო? არაუშავს. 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 ჩვეულებრივი მშვენება, გოგო. აი ჩვეულებრივი მშვენება. ძალიან სამწუხაროა, რომ ვერ გადახვედი, მაგრამ ვანიკო წოვებს ძალიან ბედნიერს და შენთან ისეკვა.